მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა თუ მე მიყურებთ, ესე იგი ხართ ჩიბუხის მწეველი და გაინტერესებთ არის თუ არა რაიმე YouTube არხზე ქართულად და შესაბამისად აღმოჩინეთ. ან კიდევ ეხლა ხან დაინტერესდით ჩიბუხით და შესაბამისად ინფორმაციის ძიებაში ხართ. ვფიქრობ, რომ ორივე შემთხვევაში სწორ ადგილას მოხვდით, იმიტომ რომ შევეცდები ჩავწერო სრული ვიდეო სერია ყველაფერზე, რაც ჩიბუხს შეეხება და ასევე გაგიზიაროთ ჩემი 5 წლიანი გამოცდილება და ცოდნა, რაც ასე ვთქვათ, რაზეც ბევრი დრო მაქვს ძალიან დახარჯული, იმიტომ რომ მაინტერესებდა ეგ თემა ყოველთვის და დღემდე არის ისეთი რაღაცეები, რასაც ეხლა ხან აღმოვაჩინ კიდე და მე მგონი რომ ეგ სულ იქნება, რომ იმდენად ამოუწურავია ჩიბუხი. პირველი ვიდეო ალბათ უფრო იქნება დამწყებთათვის, ვისაუბრებ თუ რა გჭირდებათ იმისათვის, რომ დაიწყოთ ჩიბუხის მოწევა, ხოლო შემდეგ ვიდეოებში გავშლით უფრო თემებს და აი ყველაფერზე ვისაუბრებ, თითქმის ყველა თემაზე გვექნება ვიდეო, რაც არის ჩიბუხთან დაკავშირებული. მოგეთ დავიწყოთ იმით, რომ რა გჭირდებათ, რომ დავიწყოთ ჩიბუხის მოწევა. პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩიბუხი გჭირდებათ და ჩემი რეკომენდაცია იქნება, რომ დაიწყოთ იაფასიანი ჩიბუხით, ბიუჯეტურით, ასე ვიტყოდი უფრო, თუმცა აუცილებელია რომ იყოს ბრიარის ჩიბუხი და არანაირი რაღაც გაურკვეველი წარმომავლობის ხის ან რაღაცის, რომელიც ძალიან იაფად იყიდება. $50 ფარგლებში შეძლებთ რომ იყიდოთ ძალიან ნორმალური ბრიარის ჩიბუხი, ბრენდულიც. თუმცა თუ მაგის საშუალებაც არ გაქვთ, რეკომენდაციას გავუწევდი ნაკოტას ჩიბუხს, კორნ კობ ჩიბუხი, რომელიც არის ძალიან პოპულარული და არ დაგიმალავთ და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ესეთი ჩემი საყვარელი ჩიბუხები მაქვს, რომელსაც ვიყენებ მოწევის დროს, აი ამიდანაც მოწევა მინდება ხოლმე რაღაც დრო გამოშვებით, რაღაც პერიოდულობით. ეს არის ფილტრიანიც, უფილტროც, სხვადასხვა ფორმის მოყვანილობის და მოკეთ მიახლოებით $10-მდე ღირს და შესაბამისად ძალიან ბიუჯეტურია და დამწყებთათვის არის საუკეთესო ჩემი აზრით, რასაც რეკომენდაციას გავუწევდი. რაც შეეხება ჩიბუხს, კიდე აუცილებელია რომ იყოს სწორკუნწიანი, ეს ბრიარის ჩიბუხია. იმიტომ რომ სწორკუნწიანი ჩიბუხში ასე ვთქვათ, აი ეს ნაკადი პირდაპირ მოდის ყველანაირი დაბრკოლების გარეშე და შესაბამისად თავიდან როცა იწყებთ მოწევას ტექნიკების დამუღამებაში დაგეხმარებათ. ასევე გასაწმენდად არის ძალიან მარტივი, მოსაკიდებლადაც მოსახერხებელი და კიდე განსხვავებით აი ეს მოღუნულ ყუნწიანი ჩიბუხისგან არის ის, რომ ნერწყვი აი აქ ნერწყვი გინდა არ გინდა ხვდება აი ამ მუშტუკში და რაღაც მხრივ ჩაედინება და აი აქ მე გროვდება და იწყებს რაღაც ბუღბუღს და ამიტომაც სწორკუნწიანში ეგეთი რაღაცა ძალიან დამბალია ამის რისკი და ამიტომაც სასურველია რომ სწორკუნწიანი დაიწყოთ და ეზიაროთ ასე ვთქვათ ჩიბუხის ხელოვნებას. შემდეგი რაც გჭირდებათ არის ტამპერი. ტამპერი 3 ნაწილისგან შედგება, გავშალოთ. ესე იგი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც გეხმარებათ ნამწვის, ასე ვთქვათ, გათანაბრებაში და თავიდან როცა იწყებთ მოწევას და მოუკიდებთ თუთუნს, ის გაფუვდება და უნდა თავი მოტკეპნოთ ლამაზად და შემდეგ რაღაც პერიოდულობით კიდე გაათანაბროთ ნამწვი ჩიბუხში. მეორე არის ესეთი საჩხრეკი ალბათ, რომლითაც დამწვარ თუთუნს გამოვყრით, როცა დავასრულებთ მოწევას და მესამე არის მილის გასაწმენდი, აი ყუნწის გასაწმენდი, სადაც თუთუნი ხვდება ასევე და რომ ჰაერის ნაკაცხელი არ შეუშალოს მოწევის შემდეგ, აი ესეც უნდა გაატაროთ, რომ გაიწმინდოს ის მილი. ესე იგი, ტამპერი, სანთებელა, ასანთი, სავსებით მისაღებია. აუცილებელია რომ იყოს სანთებელა ალიანი, ასე ვთქვათ, აი ესეთი ალით და არა ესეთი სპირალიანი სანთებელა, რომელიც წვავს როგორც ჩიბუხს, ასევე თუთუნს და არასასიამოვნო შეგრძნებას მოგცემთ, ასევე ჩიბუხის თავს დაწვავს და
მოკლედ არ არის არანაირად რეკომენდირებული. ჩვეულებრივი სანთებელა, ეხლა მე ვიყენებ ესეთ სანთებელას, რომელსაც გვერდული ალი აქვს, უფრო მოსახერხებელი რო იყოს, მაგრამ ძალიან ბევრჯერ გამომიყენებია ჩვეულებრივი სანთებელა და სავსებით შეგიძლიათ იმით დაიწყოთ. არ არის აუცილებელი რაღაც ფენსი ნივთებით რო დაიწყოთ. ამას ეხლა თავის ტამპერის და რაღაცები აქვს კიდე რა. მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვეულებრივი სანთებელა, რომელსაც თავარია რომ ესეთი ალი კონდეს, სავსებით მისაღებია და ასანთიც პირველი არის პირიქით ბევრი რეკომენდაციას უწევს ასანთით მოწევას, იმიტომ რომ აი ეს ღერი რო სანამ დაიწვება, აი ღერის დაწვამდე, ასე ვთქვათ, ღერი რო დაიწვება, საკმარისი რაოდენობის სითბო აქვს მიღებული უკვე თუთუნს რო გაღვივდეს, ასე ვთქვათ რა და ამიტომ რაღაცნაირად საზომიც არის, რომ ძალიან დიდხანს არ მოგივიდეთ ალი ძალიან არ გადაახუროს თუთუნი და არ დაწვას მე რაც ცუდ გემოს იძლევა. შემდეგი მნიშვნელოვანი ნაწილი არის საწმენდი, აი ესეთი, რომელიც ასევე ძალიან არაფერი იაფიღით ძალიან მიახლოებით $3 ფარგლებში, რავი 100 წალი და სასურველია რომ ყოველი მოწევის შემდეგ თუ არა, ყოველი მეორე მოწევის შემდეგ მუშტუკიც და ყუნწიც გაწმინდოთ, ასევე ძირითადი ნაწილიც აი ეს წამოწმინდოთ, რომ შიგნით არ დარჩეს არაფერი და მაქსიმალურად სუფთად შეინახოთ თქვენი ჩიბუხი. და ყველაზე მთავარი თუთუნი, რომელიც სასურველია რომ დამწყებთათვის იყოს, ასე ვთქვათ, დაბალ ნიკოტინიანი, ანუ ისა ნაკლებად, ანუ არა რბილი რა, რბილი, მაგარი და რბილს ეძახიან, ხო, ეს strengths, როშ ესე იზომება და იყოს დაბალ ნიკოტინის შემცველი, არომატული კარგად იწვის და ასევე აუცილებელია რომ იყოს დაჭრილი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტიპის თუთუნი არსებობს, მოდის ფენებად და დატკეპნილი დაჭრილი ფენებად და ის უნდა დავშვნათ, არის კუბიკები მოდის ესეთი დაპრესილი კუბიკები და ისაც საჭირო, მაგრამ აი ესეთი, სადაც არის ესეთი დაჭრილი თუთუნი უკვე გამზადებული ჩიბუხის ჩასაყრელად არის სავსებით მისაღები. და რეკომენდირებული დამწყებთათვის, რათა გაიმარტივოთ ცხოვრება. სულ ეს არის რა, რაც გჭირდებათ, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ დაიწყოთ ჩიბუხის მოწევა. ბოლო პერიოდში სხვათა შორის ჩიბუხი ძალიან პოპულარული ხდება, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოშიც და ხშირად შემიმჩნევია სხვადასხვა ადგილებში უფრო და უფრო აი რაღაც აი წლების განმავლობაში რომ ვაკვირდები, უფრო და უფრო მეტად ვხედავ ადამიანებს ჩიბუხით, რაც ძალიან מחარებს. იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩიბუხს ძალიან ბევრი დადებითი თვისება აქვს სხვა სიგარეტთან და სიგარასთან შედარებით, რაზეც ასევე გვექნება საუბარი და მოკლედ მივესალმები იმას, რომ ჩიბუხით დაინტერესდით და აი ამ ვთქვათ ჩიბუხეების საზოგადოებაში თუ ახალი დამწყები ხართ, გინდათ რომ შემოხვიდეთ. იმიტომ რომ უამრავი საინტერესო თემა არის აქ და ძალიან დიდ სიამოვნებას მოგანიჭებ ჩემი აზრით, იმიტომ რომ მე კიდე დღემდე აღმოჩენის პირას ვარ, რაღაცებს ისეთებს აღმოვაჩენ ხოლმე და რაღაცა განსხვავებულად უყურებ, რომ აი განსხვავებული ვრჩები და ძალიან საინტერესო თემაა. აბა ბედნიერი happy piping როგორც იტყვიან და დროებით შემდეგ ვიდეომდე.